Ataras ghapars kiqebit iqo da ara iqora ghtis uketesi am kveqnat katsma veravin ipova ghtis uketesi am kveqnat katsma veravin ipova iqo erti patara gogon ertkhel mas bebiam წითელი ქუდი აჩუქა. მას შემდეგ წითელ ქუდაში აქვს. წითელი ქუდი מחურავს. სულსა და გულს უხარია. ბებიკას მაქსავილია. ბებიკას ნაჩუქარია. ბებიკას მაქსავილია. ბებიკას ნაჩუქარია. ერთხელ ბებია, რომელიც ცხოვრობდა, შეუძლოდ გახდა. დედამ ხვეზელები გამოაცხო, კალათაში ლამაზად ჩააწყო, წითელ ქუდას მისცა კალათა და ბებიასთან გაისტუმრა. მიდის წითელ ქუდა და მიეცხე. მე ბებიკასთან მივდივარ, კალათი ხვეზელი მიმაქვს, უღრანი ტყე მაქვს. გადასალახიმ თაბარი უღრანი წე მაქსავალი გადასალახიმ თაბარი ესე უდარდელად და მხიარულად მიიმღეროდა წითელ ქუდა დღეს რომ მიუახლოვდა წინ მგელი შემოვიდა წითელ ქუდა ცოტა შეშინდა მაგრამ არ შეიმჩნია გელმა ალერსიანი ხმით უთხრა გამარჯობა წითელ ქუდა შეიძლება გიწევიაო მე ალბათ ყოფ ბებიასთან მივდივარ ღვეზელები მიმაქვს მისთვის და ბებიასაც ცხოვრობსო ვკითხამ გელმა ჩემი ბებიკო ტყის იქით ცხოვრობს ეხლა კი მეჩქარება და უნდა წავიდე უთხრა წითელ ქუდამ და შიშნარევი სიმღერით გზა განაგრძო. მე ბებიკასთან მივდივარ, კალათი ხვეზელი მიმაქვს, უღრანი ტყე მაქვს სავალი, გადასალახი მთავარი. უღრანი ტყე მაქვს სავალი, გადასალახი მთავარი. წითელ ქუდამ და თვალს მიეფარა. მგელმა კი თავისთვის ჩაილაპარაკა. წითელ ქუდა, აქ ვერაფერს ვერ გატყვიდი, მე არ მიყურებდეს, თორე აი ბებიასთან მიგასწრებდა, ორივეს შეგახრამონებს. წითელ ქუდასთან კალმათი დღის გარეთ მე არ მარგია ბებოსთან წავალ მოკლე გზით ყველაზე კარგი აზრია ბებოსთან მივალ მოკლე გზით ყველაზე კარგი აზრია და მოკლე გზით ბებიასკენ გაზომცულდა. სულ რამოდენიმე წამის შემდეგ ქოხთან აღმოჩნდა. ქოხის კარები ჩარაზული არ იყო, რადგან ბებია წითელ ქუდას ელოდებოდა. მგელმა კარები შეაღო და შეშინებულმა ბებიამ რუხი მგელი რომ დაინახა, ყვირილი მორთო თავგან წირულა. გენებოს იმთანი ყვირა ეცა საწყალ ბებიას და ერთ წამში გადასანსა დაიხურა მისი ჩაჩი ჩაწვა ლოგინში და მოთმინებით დაუწყო ლოდინი წითელ ქუდას ამასობაში კი მსუბუქი ნაბიჯების ხმაც გაისმა
და ქოხისკარები წითელ კუდამ შემოაღო. გოგონა ძალიან გააოცა ბებიას უცნაურმა გარეგნობამ და შეეკითხა: ბებიკო, ბებიკო, რატომ გაქვს ასეთი დიდი ყურები? იმიტომ რომ შენი ხმა კარგად გავიგო, ჩემო საყვარელო შვილი შვილო, უპასუხა მგელმა. და ასეთი დიდი თვალები რატომ გაქვს? იმიტომ რომ კარგად დაგინახო, ჩემო ძვირფასო. ამის თქმა იყო და მგელი ეცა და გადაყლაპა საწყალი წითელ. შორი ახლოს მონადირეები თავიანთ ნანადირებს შეექცეოდნენ. ხმაურზე, რომელიც ბებიას ქოხიდან გამოდიოდა, აიკრეს გუდანაბადი და მივარდნენ ქოხთან. შეხედეს და რა ნახეს? ბებია და წითელქუდა ორივე მგელს გადაუყლაპიან. დაიჭირეს მგელი, გაუჭრეს მუცელი და გაათავისუფლეს წითელქუდა ბებიასთან ერთად. მას შემდეგ ვერც ერთი მგელი ვერ ბედავს ადამიანებზე ნადირობას. დასრულდა ჩვენი ზღაპარი, ჭირი იქოხინი აქაო, ბოროტსას ცლია კეთილმან, ქატო იფქვილი აქაო, ბოროტსას ცლია კეთილმან, ქატო იფქვილი აქაო. That's us.